მეორე ჯგუფი იგავების. ეხლა ვიწყებთ იგავებს, რომელსაც სამი იგავი, რომელიც აღვიწერს ეკლესიის მტერს. ხო საინტერესოა, რა არის ან ვინ არის ეკლესიის მტერი? ჩვენი ცხოვრებიდან ეს ვიცით. და ბევრჯერ ხშირად გაგვიკითხია, გვილაპარაკია ამაზე, რომ ეკლესიას არ უნდა ყავდეს ასეთი მტერი. ნახეთ? ეს ქრისტე წინასწარმეტყველებს ამაზე. სხვა იგავით შესთავაზა მათ და უთხრა: ცათა სასუფეველი მსგავსია კაცისა, რომელმაც დათესა კეთილი თესლი თავის ყანაში. ხოლო, როდესაც ეძინა ხალხს, მოვიდა მისი მტერი, ღვარძლი ჩათესა ყანაში და წავიდა. და როდესაც აღმოცენდა ჯეჯილი და თავთავი დაისხა, მაშინ გამოჩნდა ღვარძლიც. მოვიდნენ მონები ყანის პატრონთან და უთხრეს: ბატონო, შენ რომ კეთილი თესლი დათესე ყანაში, საიდან აქვს ღვარძლი? ხოლო მან უთხრა მათ: მტერმა ქმნა ეს. მონებმა კი უთხრეს: თუ გნებავს, მივალ და გამარგლავ ყანას. ხოლო მან თქვა: არა, რათა მარგვლისას ღვარძლს ჯეჯილიც არ მიაყოლოთ. აცადეთ, ერთად იზარდონ მკამდე, ხოლო მკისას უბრძანებ მომკალთ, თავდაპირველად შეკრიბეთ ღვარძლი, ძნებად შეკარით და ცეცხლი წაუკიდეთ, ხორბალი კი შეინახეთ ჩემს ბეღელში. ცათა სასუფეველი, ანუ სასუფეველი მიწაზე, ანუ ეკლესია ემსგავსა და ემსგავსაო კაცს, რომელმაც დათესა თავის ყანაში კეთილი თესლი. კეთილი თესლი რა უნდა იყოს? ხო, მაგრამ მატერიალურად ჩვენ ცხოვრებაში ხორბალი ან ქერი, ხო, ებრაელები ამას ჭამდნენ, ხორბალს ან ქერს, ითიც პურს აცხობდნენ ხოლმე. ნახეთ? და ეს ხორბალი რომ ამოვიდაო, შეამჩნიეს რომ ღვარძლი არისო შიგნით შერეული. აი, ნახეთ, ეს რა არის? აი, ფოტოს ხედავთ? ჰა? რა არის? ხორბლის თავთავი. ეს რა არის? ეს არის ხორბალი და ეს არის ღვარძლი. ღვარძლი ეს ჩვენ აღარ გვესმევა რა. ეს არის ლოლიუმ დომულენტუმ, სათუნ რა თქვია, ეს მართლა მცენარეა. ეს არის ხორბლის სარეველა. ნახეთ, აი, კარგი იყო თქვენ შეგეშალათ, ხედავთ, ეს ხორბალი გეგონათ. ხომ ასე იყო? მაგრამ ხორბალი ეს არის. და როცა უკვე ორივეს თავთავი თავთავს გამოისხავს, მერე ხედავთ განსხვავებას. ეს ცოტა სხვანაირია, ხედავთ, მაგრამ ისეთივე ულვაში აქვს, ისეთივე ფორმა აქვს. გესმით და რომ შეამჩნიესო, რომ ღვარძლიაო, შერეულიო, მსახურებმა ვინი არიან მსახურები? ანგელოზებმა უთხრეს ღმერთსო, რომ შენს ეკლესიაშიო შეერია ხალხიო, ვინც გავსო ქრისტიანებს, მაგრამ არ არიან ქრისტიანებიო, გესმით? აი როგორც თქვენ შეგეშალათ და თქვით, რომ ეს ხორბალიაო, ეკლესიაშიც ხარი ხალხი, ვინც ვითომ ქრისტიანია, მაგრამ არ არის ქრისტიანი. და სიცოცხლეს უმწარებს იმათ, ვინც ნამდვილი ქრისტიანები არიან. ამიტომაც ანგელოზებმა ეს შეამჩნიესო და უთხრეს ღმერთსო, უფალსო, რომ გინდა წავალთო და ამოძირკვავთო იმათო. ანუ ეკლესიიდან ამოძირკვავს იმ მოჩვენებით ქრისტიანებს. ღმერთმა უთხრა არაო, იმიტომ რომ აი ამ მაგ დროსო, ამოძირკვის დროსო შეიძლება დააზიანოთ ნამდვილიცო, ხო? აი რას ნიშნავს ეს? მაგალითად შეიძლება ერთი და ნამდვილი ხორბალი, ნამდვილი ქრისტიანია და მეორე და ყალბი ქრისტიანია. და თუ ამოძირყავს ღმერთი მას, ძალიან ეტკინება იმ ნამდვილს, ხო? მაგალითად, ხო? ოჯახის წევრს. ამიტომ ღმერთი ამბობს, ეხლა არა. ეს ასე უნდა იყოს ჩემს მეორედ მოსვლას. კამდე, სანამ ნიშნავს მეორედ მოსვლას. კამდე ასე უნდა იყოს. ამიტომ არ უნდა შეგვეშინდეს ჩვენ გესმით, რომ აი ხედავთ, რომ ვიღაც ეპისკოპოსი მაგალითად იარაღს გადატენის, ხო? ან ვიღაცა მღვდელი რაღაცას ჩაიდენს, ვიღაც მღვდელი მაგალითად უძვირესი ბენტლი დადის, ხო, რაღაც მანქანით, ხო? და ფიქრობთ, რომ რატო ღმერთო, რატო? აი ქრისტე ამბობს, ეგ მასე უნდა იყოს. ღვარძლი და ხორბალი ერთად არის ყანაში, როდემდე კამდე. მკის დროს გამოვარჩევინებ ჩემ ანგელოზებს ღვარძლს, დაწვავენ გენის ცეცხლში
და კარგებს შევინახავ საათასასუფეველში. ხო გასაგებია? მაგრამ ანგელოზებმა მივიდნენ და უთხრესო, საიდან იცოდნენ ანგელოზებმა რომ უჭირთ იმ ნამდვილ ქრისტიანებს? საიდან იცოდნენ? საიდან იცოდნენ ანგელოზებმა რომ ღვარძლი არის ყანაში? იმიტომ რომ ჩვენ სახარებიდან ვიცით რომ ქრისტე ამბობს რომ არავინ ერთი უმბრალო ადამიანიც კი არ შეურაცხყოფთო. რადგანო? რატომო? მათი ანგელოზებიო ჩემ ზეციური მამის წინაშე დგანან და თვალს არ აშორებენ მის სახესო. ანუ ადამიანს რაც უჭირს, მისი ანგელოზი, მფარველი ანგელოზი ზეციურ მამასთან მიდის და ეუბნება მას. ანუ ღმერთმა ეს ყველაფერი იცის. აქ რაც ხდება ეკლესიაში, ვინ იქცევა უნამუსოდ, ვინ ღვარძლია და ვინ არის ხორბალი, ღმერთმა ეს იცის. ოღონდ მეორედ მოსვლამდე უნდა მოითმინოთ, რადგან ახლა თუ დაიწყო მან ამოძირკვა, ძალიან მყინეული იქნება ხორბლისთვისაც, ხო? აი, ბადრო? ჟამი ჯერ არ დამდგარა მკის. აი, ჩემი ერთახლობელი მეუნებოდა, რომ ბაღჩაში რო გავალო და ქინც რო წვეთ ხომეო, იმდენ სარეველას ამოვაყო, ქინცო სარეველა შეერიაო და სარეველას ამოგლეჯას რო დავიწყებ ხოლმეო, იმდენ ქინც ამოვაყოლებ ხოლმე, კარგსაცო რო ვაფუჭებო. იმიტომ რომ ხან მიჩვენია იყოს აღარ ამოვიღობ და ის არ გავაფუჭო. აი, ასეთი ამბავია ეკლესიაში. ხედავთ? ნახეთ, ქრისტე გვეუბნება რომ მტერი ეკლესიის ვინ არის პირველი მტერი ამ სამი იგავიდან? ღვარძლი. ფორმალური ქრისტიანები. ვინც ანაფორად ჩაიცვა იმიტომ, რომ ვითომ მღვდელია, აი ის არის ღვარძლი. ვინ ჯვარი დაიკიდა იმიტომ, რომ მოინათლა რომ ვითომ ქრისტიანია, მრევლშიც და სინამდვილეში სხვა რამიტომ არის, აქ ეს არის ღვარძლი და ეს ღმერთმა იცის, ხო? პირველი მტერი არის ღვარძლი. სხვა იგავით შესთავაზა, ან ხო მეორე იგავი 31 მუხლი და უთხრა: "საათასასუფეველი მსგავსია მდოგვის მარცვლისა, რომელიც აიღო კაცმა და დათესა თავის ყანაში." ეს მარცვალი ყველანაირ თესლზე მცირეა, მაგრამ როცა ამოვა, ყველა მწვანილზე დიდი ხდება და ხედი იქცევა, ისე რომ მოფრინდებიან ცისფრინველები და მის ტოტებზე იბუდებენ. აი, გთავრდება ეს იგავი, ხო? რას გვეუბნება, რას ნიშნავს? რადგან ჩემი მოძღვრება, ჩემი ეკლესია ძალიან პატარა. მდოგვის მარცვალი რამხელა იცით? აი, თითებ ორთიჩი რო დაიჭირო, 1 მილიმეტრია დაახლოებით შავი მდოგვის მარცვალი. ხო, პატარა თესლია. რომ ჩააგდებსო ყანაშიო, ამოდის ბუჩქად იქცევა ჯერ და მერე აი ეს არის მდოგვის ხე. ხედავთ რამხელა? აი 1 მილიმეტრიანი მარცვლიდან აი ეს არის ნამდვილად მდოგვის ხე. ანუ ქრისტეც მაგას ამბობს. როცა დაიწყო მისი ეკლესია ამ ქვეყანაზე, რამდენი ადამიანი იყო იქ? 12 მოციქული, შემდეგ 70 მოწაფე, შემდეგ რამოდენიმე 1000 კაცი, ხო? რა არის თემ სოფლიოსთვის რამოდენიმე 1000 კაცი? არაფერი. აი ის პატარა მარცვალი ძალიან დიდ ხედი იქცევა და შემდეგ ვინ მოდიან და ვინ იბუდებენ მის ტოტებზეო? ფრინველები და ეს ცისფრინველები ვინ არიან? დემონები. გესმით? გარეული ფრინველები, უწმინდური ფრინველები არიან. აი მაგალითად გამოცხადების აპოკალიფსის 18 თავში წერია რომ როცა მეორე მოსვლა, რომ ანგელოზი ყვირის ზეცაში დაეცა ბაბილონი, წეული ქალაქი, დიდი მეძავი, ხო? ანუ ქრისტეს მოწინააღმდეგე და ყველა უწმინდური ფრინველი საბუდრად იქცა. ანუ გარეული უწმინდური ფრინველები არის ეშმაკის სიმბოლო. ესმით და ნახეთ ის რას ამბობს, ეს ჩემი ეკლესია დოგვის მარცვლიდან ამხელა ხედ გადაიქცევა. თელ მსოფლიოს მოიცავს, მაგრამ მოვლენ უწმინდური ხალხი და დაიბუდებენ იქაც. ხომ ხედავთ ჩვენ დღეს ამას? ხომ ხედავთ ამას? როცა ურჯულოდ იქცევა ვინმე ეკლესიაში, ზუსტად იმ უწმინდური ფრინველის სიმბოლოა ის, ვინც ეკლესიას შეურაცხყოფს და ყნის ეკლესიას. გესმით? ეკლესიის სიწმინდეს ვინც შეურაცხყოფს. ამას ამბობს ქრისტე. ანუ მეორე მტერი ვინ არის? ისევ სატანა, ის ხალხი ფრინველების სახით, ვინც ვისაც ბოროტება შემოაქვს ფორმალური ქრისტიანია. და მესამე